შენ დარწმუნებული ვარ და ფიქრებულ ხარ და კითხვები დაგისვავს. მეკობრეებს მართლა ქონდათ ხელისმაგრად კაუჭები. ეგ კი, მაგრამ ზოგი რაღაცა აცდენილი არის რეალობას და დღეს გაიგებ რა. დაკარგული ვიყავი რაღაც პერიოდი, იმიტომ რომ ძალიან შევყევი anime One Piece. ძალიან ჩამithრია და ვინც იცის რომ 1200-ზე მეტი სერია არის One Piece-ში და არის მეკობრეებზე ეს anime. All time top 3-ში მინიმუმ შედის. არც წინააღმდეგები მაგ თემას ჩემი ბრალია რომ დღემდე არ მეყურებია და ახლა ვუყურებ. მეორე სერიაზე ვარ და დავფიქრდი რაც ვიცით ჩვენ მეკობრეების შესახებ. რეები არის მითი და რეები არის რეალობა, იმიტომ რომ ყველაფერი ხო არ შეიძლება რომ რეალობა იყოს. დავსერჩე, გამიკვირდა და დღეს მინდა რომ შენს გააკვირო. ისე წლის ბოლომდე ჩემი მიზანი არის 100,000 გამომწერზე ასვლა და ძალიან გამიხარდება თუ ახლა გამოიწერ არხს და ნოტიფიკაციებს ჩართავ, იმიტომ რომ ამ არხზე არა მარტო ვიდეოებს, არამედ სტრიმინგსაც ვიწყებ და ნელ-ნელა გაპარებთ და გაჩვევთ. მოდი ჯერ გულს არ დაგწყვიტავ და გეტყვი ფაქტებს მეკობრეების შესახებ. მეკობრეებს თუთიყუშები მართლა ყავდათ, მაგრამ არა ისე როგორც ჩვენ მგონია. მოშინაურებული ყავდათ, მას იჭერდნენ, ასწავლიდნენ ლაპარაკს, მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში ხმელეთზე დაბრუნებისას მათ ყიდნენ. ეგეთი ბედი ქონათ ჩვეულებრივი მეკობრის თუთიყუშს. მეკობრეები თვალის საფარს ნამდვილად იყენებდნენ, მაგრამ არა იმის გამო რომ თვალი არ ქონათ. ჩათვალე ამას იყენებდნენ ღამის ხედვისთვის. ახლა დღევანდელობაში რო აგიხსნა ეს როგორია? მაგალითად, თვალის საფარით ხო დაგიძინია უეჭველი ერთხელ მაინც ცხოვრებაში. და დილით რო იღვიძებ და იხსნი ზიშუქი ისე ერთ ფლეშბენგი გაგინაცეს თვალში და ვერაფერს ვერ ხედავ. იმიტომ რომ შენი თვალი ამ დროს არის ადაპტირებული სიბნელეზე. და ამ კვეთში ცოტა რთულად იღებს შენი თვალი და მაგიტო შეიძლება პირველ ამ 12 წუთში თავი აქტივდება. ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა არის. ან პირიქით განვიხილოთ, მაგალითად ხარ ნათელ ოთახში, ძალიან დიდი ხანი და უეცრად ყველა შუქს აქრობ და უკუნითი სიბნელე არის. ვერაფერს ვერ ხედავ საერთოდ. აქ შენი თვალი ადაპტირებული იყო სინათლეზე და უეცრად შენი სინათლე გამოაცალე და გახადე უკუნითი სიბნელე. ზუსტად ამას აკეთებდა მეკობრისთვის ის თვალის საფარი, რომელიც ჩვენ ფილმებსა თუ მულტფილმებში ადრე ხვდებოდა. თვალის სინათლიდან სიბნელეზე ადაპტაციას 25 წუთში ახერხებს. ამიტომ ეს თვალის საფარი რაც ეკეთათ, იყო მათი ღამის ხედვის სათვალეები, ანუ night vision glasses-ი, რაც ჩვენ გვაქვს დაახლოებით დღეს. აი ეგეთი ეფექტური არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაშინ ამას იყენებდნენ. როდესაც გემზე იყო ბრძოლა, მათ ხშირად უწევდათ ხოლმე გემის ქვედა სივრცეში ჩასვლა, სადაც იყო სათავსო და სადაც ძალიან ბნელოდა. ხოლო ის ახვეული თვალი, რომელიც სიბნელეზე იყო ადაპტირებული, ზუსტად მაშინ შემოდიოდა თამაშში. და ის თვალის საფარი კი მეორე თვალზე, ანუ შუქზე ადაპტირებულ თვალზე გადადიოდა. მეკობრეები ერთმანეთის ჯანმრთელობას ხშირად აზღვევდნენ. მეკობრე დაკარგავდა ბრძოლაში ხელს ან ფეხს, მისი ეკიპაჟი მას უნაზღაურებდა დანაკარგს. და კი ხშირად ხელის და ფეხის მაგრად ჯოხიან კაუჭი ქონათ ხოლმე. ეს იმიტომ რომ მათ ჯეროდათ რომ რეალურად ის განძი რომლისთვისაც იბრძოდნენ, იმაზე მეტი იყო ვიდრე რომელიმე კიდური. მე არ ვიცი რა ლოგიკით, იმიტომ რომ ხშირად ისტორიულად საჭმელს, სასმელს და ასაცმელს იპარავდნენ უფრო მეტად გადამზიდებისგან, მაგრამ ალბათ ხელფეხად ღირდა. მეკობრეებს უყვარდათ მუსიკა და ეს ალბათ ყველამ ვიცით და ეს ძალიან დიდი ფაქტი არის ვიცით, მაგრამ იცოდით რომ დამკვრელები აყავდათ გემზე. ხანდახან თვეების მანძილზე უწევდათ წყალში ყოფნა და ამიტომ რაღაცით მაინც უნდა გახალისებულიყვნენ და აყავდათ მუსიკოსები. ან ხშირად მსახიობები და თეატრალურ წარმოდგენებს უყურებდნენ. წარმოგიდგენ მუსიკოსი ხარ და ქირაობენ მეკობრეები და გონია რომ რაღაც 1-2 დღით მიდიხართ და ერთ უბედურებებში გიწევს ამათთან ერთად ყოფნა. ალბათ ის ბანძი ანეკდოტი თქვენს გაიგიათ, ეს შვილ რო გაიხუტავს ყურს და მამამისს რო ეუბნება, ახლა ფანის და გადავიხედები და აქ თუ მეკობრეების გემი არ დგას დედას მოგანაო. მეკობრეებს მართლა ეკეთათ საყურეები. მაგრამ გაპრანჭისთვის და კოსმეტიკური დანიშნულებისთვის არა, მათ ჯეროდათ რომ თუ საყურე გეკეთა, შენი ხედვა ბევრად გაუმჯობესდებოდა და რაღაც დაავადებებს აირიდებდი. და ხანდახან ეს საყურეები კომპენსაციის სახითაც მოქმედებდა. მაგალითად, თუ გემზე მოკვდებოდა რომელიმე ეკიპაჟის წევრი, ის ვერცხლის საყურე, რომელიც ეკეთა, სრულიად საკმარისი იყო, რომ დაეფარა ის ხარჯი და ეს ადამიანი გადაესვენებინა თავის მშობლიურ მიწაზე და არ მოესროლათ სადღაც უკაცრიელ ზღვაში ან ოკეანეში. ფილმებიდან ვიცით, რომ რომის დალევა ძალიან უყვარდათ და ეს ფაქტი არის, მითი არა. და ერთ-ერთი რომის მიმართ სიყვარული ახლა რა იყო ნახე. როდესაც ხის ბოცებში ხშირად გადაქონა წყალი და ეს წყალი დიდი ხნის მანძილზე ქონდა ცაცავებში და ის წყალი უკვე გუბდებოდა, არ იყო მისი დალევა მიზანშეწონილი. და სვამდნენ რომს და ძალიან ირონიულია, რომს რო უზავებდნენ ამ წყალს, ის წყალი უკვე უსაფრთხო ხდებოდა დასალევად. ამიტომ შემჯდარი იყვნენ რომზე
გინდა არ გინდა წყალი რო დაელიათ რომი უნდა გაეზავებინათ შიგნით და ამიტომ ახლა ალკოჰოლიკები მეც მაგას ვამ მე რომ არ დავლიო იაკ მეკობრეები მართლა ტოვებდნენ პრობლემატური ეკიპაჟის წევრებს უკაცრიელ კუნძულზე მას აძლევდნენ ერთსალ იარაღს და თვითონ მიდიოდნენ და ტოვებდნენ ამ იარაღში ერთი ტყვია იყო და უკვე მეკობრის გადასაწყვეტი იყო გაძლებდა და შეეცდებოდა რომ საკუთარი თავი გადაერჩინა დანებდებოდა ბედს და მალევე დაასრულებდა ცხოვრებას და დროშები რეალურია ის ჩონჩხის დიზაინებით, მაგრამ ყოველთვის ჩონჩხი და ორი ძვალი არ იყო. სხვადასხვა ვარიაციებში იყო და ყველა სხვადასხვა რაღაცას ნიშნავდა, მაგრამ ყველა შემთხვევაში ეს იყო შესაშინებლად. ანუ ეს ჩონჩხი ასახავდა აურიდებელ სიკვდილს, ვარ დაემორჩილებოდა და ხმლებს არ დააყრევინებდა თავის ხალხს მოწინააღმდეგე გემის კაპიტანი, სიკვდილი გარდაუვალი იყო. და სანამ ახლა მითებზე გადავალ, შეგახსენებთ რომ არხი გამოიწეროთ, იმიტომ რომ ჩემი მიზანი არის წლის ბოლომდე 100,000 გამომწერზე ასვლა და ძალიან გამახარებთ თითოეულ თქვენგანი, ვინც გამოიწერთ და იაქტიურებთ ჩემ არხზე. ასევე ამ არხზე ცოტა გაპარებთ სტრიმებს და ზარისღილაკი ჩავურთეთ, არც ერთი სტრიმი არ გამოტოვოთ და გავაკეთე სტრიმებისთვის და შემდეგ ვიდეოებისთვის Discord სერვერი, სადაც შეგიძლიათ მიმები, ფაქტები და ასე შემდეგ ყველაფერი რაც გნებავთ, დაწეროთ, გამოგზავნოთ. მე დავარიაქტებ ან განვიხილავ შემდეგ ვიდეოებში და ასევე არ გამაზავთ არანაირ ანონსებს და ყველაფერი აუცილებლად გეცოდინება და მინდა რომ ჩემ კომუნიტისთან ახლო კავშირი მქონდეს და შევძლო ეს ყველაფერი თითქოს და Discord-ით. ლინკი ყველაფრის იქნება აღწერაში და ახლა გული უნდა დაგიცხოთ და გითხრათ მითები. მეკობრეებს ის უცნაური აქცენტი ფილმებიდან არასოდეს არ ქონიათ. და არც არს არ ყვიროდნენ. ეს აქცენტი უბრალოდ რობერტ ნიუტონმა გამოიყენა 1950-იან წლებში, როდესაც Walt Disney-ის ფილმ Treasure Island-ს იღებდა. არანაირი ფაქტი არ არსებობს ისტორიაში, რომ მეკობრეები ეგრე ლაპარაკობდნენ და არც რობერტ ნიუტონმა არ იცოდა ეგ უბრალოდ როგორც იფიქრა, რომ მეკობრეები ისაუბრებდნენ, მოდი ეგრე ვისაუბრებო და მე მგონი არც იფიქრებდა, რომ ეს გახდებოდა სტანდარტი და მთელი ჰოლივუდი ანიმაციები, ფილმები, ბავშვები, დიდები, პატარები, ყველას ეგონებოდა, რომ მეკობრეები ეგრე საუბრობდნენ. არა და ამ ტიპის გამოგონილია ეგ აქცენტი თავიდან ბოლომდე. მეკობრეებს არანაირი წესები არ გააჩნდათ, ეს არის ტყუილი. კი ბატონო, მეკობრეები იყვნენ თავისუფლები, არანაირი კანონს არ ემორჩილებოდნენ, მაგრამ ყველა გემს ქონა თავისი კოდექსი. გინ დაწერილი, გინ დაუწერელი. ქონა თავიანთი წესები გემზე როგორ უნდა მოქცეულიყო, ქონა თავიანთი როლები და სხვათა შორის ძალიან ირონიულია და ძალიან კარგი დემოკრატიაც ქონდა. ხალხი ირჩევდა თავიანთ კაპიტანს, რომელსაც იფიქრებდნენ, რომ საუკეთესო იქნებოდა, იმ კანდიდატს ირჩევდნენ და ირანებთან ბრძოლის ძალიან მაგარი მაგალითებიც აქვთ მეკობრეებს. ირანები და ცუდი კაპიტნები ყოველთვის სიკვდილით ასრულებდნენ თავიანთ ბედს, ან აგდებდნენ ბორტიდან. ესეთი ისტორიული მაგალითი გვაქვს. კაპიტანი ჩარლზ ვეინი, რომელიც თავისმა ბორტმა მოისროლა საკუთარი გემიდან, შემდეგ კი ჯეკ რეკემი აირჩიეს იმავე გემის კაპიტანად. მეკობრეები არ მალავდნენ ქვიშაში განძს და არ დადიოდნენ რუკებით, სადაც იქსით დატანილი იყო ის კუნძული, რომელზეც განძი ეგულებოდათ. ესეც ჰოლივუდის ნაწილია. ისინი თავიანთ ნადავლს ეგრევე ინაწილებდნენ ერთმანეთში და ხშირად ან ეგრევე ხარჯავდნენ, ან ეგრევე ყიდნენ. და ძალიან ხშირად ამ უბრალო მონაპოვრებში იყო რომი, საჭმელი და ტანსაცმელი და მათ შენახვას სკივრში აზრი არ ქონდა. ერთადერთი ისტორიული ფაქტი, რაც გვაქვს განძის დამალვის შესახებ, იყო, როდესაც კაპიტანი ქიდი დაბრუნდა ნიუ-იორკში და არ იცოდა მას ხალხი როგორ დახვდებოდა. მისი მონაპოვარი ჩადო სკივრში და დამარხა ლონგ-აილენდის სანაპიროზე. შემდეგ დაუძახეს სასამართლოში, დაიჭირეს და მას მოუწია განძის ადგილსამყოფელის განდობა. ხო ისე ფიცარზე გავლაც მითი არის და არანაირად ხის ფიცარს არ დებდნენ და არ აიძულებდნენ რომელიმე ეკიპაჟის წევრს ან მონას გადამხდარიყო. ამ მითის ავტორია J.M. Barrie, რომელმაც დაწერა პიტერ პენი. ხო, პიტერ პენიდან მოდის ეს მითი. მეტი საქმე არ ქონდათ, ფიცარი გაედოთ და მიდი აბა ჩემი ძმა გადახტიო. ძალიან სხვადასხვა წამების მეთოდები ქონდათ და სიკვდილით დაჭრის მეთოდები. ან ყელს ჭრიდნენ, ან უბრალოდ ზღვაში აგდებდნენ, ან აწამებდნენ და ყველა ეს საშინელი არის. ფოკით აბავდნენ ადამიანს. ფოკის მეორე ბოლოს აბავდნენ გემზე და წყალში აგდებდნენ ეგრე. გამობმული იყო გემზე და ხშირად ან იხრჩობოდნენ, ან გემის ქვეშ როდესაც მოხვდებოდნენ, გემის ხიჭვებისგან და ღრმულებისგან რაღაც ნაკაწრებით და ჭრილობებით ტიპი ნელ-ნელა იბრიდებოდა. და ახლა წარმოიდგინე ფიცი და გადახტომა რამდენად ადვილად ჟღერს. ნეტა ეგრე იქნა. მეკობრეები მხოლოდ კაცები იყვნენ. ნაწილობრივ მითი არის, ნაწილობრივ რეალობა. ახლა ნახე რატო. ენ ბონი და მერი რიდი ხვდებიან ისტორიაში, მაგრამ ეგენი იყვნენ, რა თქმა უნდა, გოგოები, რომლებიც იყვნენ გადაცმულები კაცებად. აი აქ შემოდის უკვე რეალობა. მართლა იყო ძალიან დიდი აკრძალვა ქალის მეკობრეობაზე. მაგრამ მოიტყუეს და ისტორიას დარჩნენ როგორც ქალი პირატები. მეკობრეები დიდები იყვნენ ასაკით, ესეც ტყუილია. ყველაზე ხშირად მეკობრეები იყვნენ 20-დან 30 წლამდე, იმიტომ რომ 30 წლის მერე ძალიან რთული იყო მეკობრეს ან წარმატებულად დაესრულა მეკობრის კარიერა, ან საერთოდ ეცხოვრა მაგდენი ხანი, იმიტომ რომ ადამიანი როდესაც სულ ხიფათში ხარ და სულ ბრძოლაში ხარ, რთულია გადარჩე
რაღაც ასაკამდე. ასე რომ ესეც დიდი მითია. მოგეწონათ ვიდეო, არხი გამოიწერეთ, ვიდეო დაალაიქეთ, ყველანაირი აქტიურობა ჩემ არხს ძალიან ადგება. თქვენთან იყო ბენი და კარგად იყავით.